იაბო, როცა მარგალიტის პატრონი თავად ვარ და მაინც მჭირდება წარსულზე გიამბო, მოდი მე ვიქნები სიტყვების თამადა. მოხდა საოცრება, აზრები მერევა, მხედავ არ გამომდის მალამო დაგედო, ვაი თუ ამ წელსაც ისეთი მევკვლევარ, გზაში და მეკარგოს ოცნების საბედო, რად მინდა წარსული თუ ხვალე მკვდარია, რად მინდა ამდენი უაზრო პირობა, ვიცით რომ ავდარზე ლამაზი დარია, ვაი რომ ჩაბარდა გარდასულს გმირობა, ვაი საქართველო ისეც პატარაა, თქვენ უღარ აკუწავთ, ეყოფათ კივილი, ხომ ხედავთ საბრალო, ბედის ამარაა, გაუსკდა გული და არისმის ჩივილი, აღარ იწერება ხვალის ისტორია, მარჯვენა მოკვეთეს მცხეთას არსაკიძეს, პირმშოს ნათლავენ და სულ სხვა მირონია, ვეფხის წყაოსანი ისევ არ აკინძეს, ისევ გაიყიდა ჩვილი ისტამბულში, ქალები თავისით გარბიან თათართან, კაცი გამოუტყდა სხვა კაცს სიყვარულში, ქართლის ისტორია ამგვარად დამთავრდა, კმარა საქართველო გეყოფა მონობა, ისევ გააჩინე ლეკვები ალგეთის, მუხს აღარ იყრიან ბავშვთან და მოხუცთან, ნუ თუ დაყრუდი და გოდება არ გესმის, როგორ გაუძელი ამდენ კატაკლიზმას თუ კი შადიმანი კვლავ ტახტზე ავიდა მე ქართლის დედა ვარ, ვიცი რა მატირებს და მაინც შენს იქით სიცოცხლე არ მინდა, როგორ მოვუარო იანკის ბებიას, როცა საკუთარი მიყუდება შიმშილით, უთვინო გმართავს და გენიას ებრძვიან, მკვდარიშა ჰაბასი ხარხარებს გიჟივით, წვიმა წამოვიდა, შენი ცრემლები ადე, შეიხვიე ძვირფასო იარა, თებზე გაზაფხულის ჭრელი ფერებია, ხვალის დღეს დავლოცავ, დღევანდას კი არა. მადლობა. ალბათ უპრიანი იყო ზესტაფონში სტუმრობა დამეწყო იმ ლექციით, რომელიც 25 წლის წინ დავწერე და დღეს როცა თქვენ გიყურებთ, ალბათ არასდროს აღარ დავწერე ასეთ ლექსებს და ერთი მაქვს სულ ახალ დაწერილი ლექსი საქართველოზე, სადაც ვფიქრობ, რომ ყველაფერი ჩავატიე. ქართული გენის შენახვით ჩვენში პირველობს ვენახი. ალბათ სხვანაირად ვერაფერს ვიტყოდი ჩემს სამშობლოზე. მიხარია თითოეული თქვენგანის არსებობა. მე არ მინდა ახლოს დგავარ, მე მინდა ჩამოვიდე. აბსოლუტურად ყველას მოგეფეროთ, ყველას გითხრათ, რომ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ, ჩვენ იმ ქვეყნის შვილები ვართ, რომელსაც მილევადი ერი 21 საუკუნეში არ უნდა ეწოდოს, რომლისთვისაც კართაგენი არ უნდა იყოს 21 საუკუნე, აი დასაწყისი, რაც ახლა იყო. ილიას საოცარ ლექსზე ნამღერი სიმღერა და ფალიაშვილის დაისი ალბათ ნათელი მაგალითია იმისა, რომ ქართველი ერი არ გადაშენდება. მე მინდა თითოეულ თქვენგანს გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა სიყვარულისთვის, თითოეულ მათგანს ვუთხრა, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ არსებობთ და როდესაც აქედან წავალ, ზესტაფონო გშორდების არ ვიმღერებ, ზესტაფონო მე ისევ დაბრუნდები შენთან მეთქი ვიტყვი. რამ განაპირობა ჩვენი აქ ჩამოსვლა. მოგეხსენებათ ქართველი კაცი ბუნების ზარმაცია და თითოეულ ჩვენგანში ცხოვრობს თათქარიძე. მეც გადავწყვიტე, რომ ახლო მდებარე რაიონებში დავსულიყავი, მაგრამ მე მყავს მეგობარი, რომელიც ახლა გამოვა. მასთან მეგობრობა, მის მამიდასთან მეგობრობი დაიწყო ცაიაყიფიანით. მერე მთვარი დათი, ხო და ასე მითხრა, რომ ზესტაფონში თუ არ წამოხვალ, იცოდეს საერთოდ დამთავრდება ჩვენი მეგობრობაო. სწორედ ყიფიანების გამო ვარ მე დღეს თქვენთან. და ღელავ მეთხოვა, რაც იშვიათად ხდება, ძალიან დიდი მადლობა ყიფიანებო და თუ რატომ ვარ და ვინ არის ის გოგო? თამთა ყიფიანი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ძალიან მღელავს სიმართლე გითხრათ. ძალიან მიჭირს სიტყვის თქვა. ჩემ მშობლიურ ქალაქში ვარ, იმ ქალაქში, სადაც ქართული სიმღერის ფასი ყველა მიცის, სადაც ყველა თითქმის ყველა მეორე ოჯახში ყველა არაჩვეულებრივად მღერის. მადლობა მობრძანებისთვის თქვენ და იმედი მაქვს მოგეწონებათ და გესიამოვნებათ ჩვენი საღამო, ჩვენი სიმღერები.
წარსულს არასდროს ვინადრე თუ შენ გამიღებ კარს მინდა რომ ყოველთვის გიყვარდე ამ ქვეყნიდან აღინდას გაქრება ვარდებით თოვა და მოვა შემოდგომა იყავი ჩემთან ვარდების დროა კოცნების დროა თამაშობდი, ვიცინოდი, ვტიროდი, ქუჩა ხეტიალშიც ვათიე, არ მიყვარდა, სიყვარულშიც ვიწოდი, მეპატიოს, წყალი ღვინოდ ვაქციე, ღამდებოდა, მზე კალთაზე შევიბი, თენდებოდა დილის მადლი, დამდებდა იალაღზე, რად მინდოდა ლეიბი, სასთუმალთან უხვოდ ფიქრი ათევდა, ფანტავდი და პოვლობდი ოცნებებს, სუფრა მქონდა საქეიფოდ გაშლილი, წინ ვუსწრებდი ჯერ არ ყოფილ მოვლენებს, მეპატიოს, კოსმიური კავშირი, ერთი პური ვამყოფინე, დამაშვალთ, დავასვენე ჩემს საკანში მტარვალი, ღმერთი მყავდა ოლიმპოზე თამადად, სადღეგრძელო დაილია მრავალი, გავიცინებ, ვითამაშებ, ვიტირებ, სიყვარული თან დამყვება იმედად ასეთი ვარ, ვერ გაიგეთ, ვიყვირებ, მე კი არა თვით უფალმაინება. ის ჭყილობა ორად ძნელად ხორცდება, მასწავლიდნენ ზღვარდადებულ იმედებს, მაფრთხილებდნენ დახსვავს ხელი არახლო, გულში კვირტი ასე ძნელად იფეთქებს, იმ დღეებმა ყველაფერი გაახმო, თვალი მაინც მიუწვდომელ შევავლე, გაუმხელეს ვეზიარე სიყვარულს, თავაწვრთნიდი სანადიროდ შევარდენს, ცისბინადარს ვასწავლიდი სიარულს, ახლა უკვე არაფერი არ მიკვირს, სიძულვილით, სიყვარულზე ფიქრდები, წითელ შუქზე უყოყმანოდ გავივლი და ძონძებშიც დედოფალი ვიქნები. მადლობა. დამისხი დავალევინე, ღეროდი ისე მგერი ვარ, ქართველად გავჩნდი და მის, მე უფლის მადლობელი ვარ, ჩემი სამშობლოს მთავარი, ვენაცვალები მადლიანს, სიზმარში ხედავ სამოთხეს, ხან ხიალუს ხან დავდიანს, ჩემმა მთავარმა მასალა, დაცობა და ერგულება, ბედნიერი ვარ ფიქრებშიც, ჩვენსკენ რომ მომეშურება, მე საქართველოს შვილი ვარ, სამშობლოს არომწყურია, ვარ მისი სუნთქავდა, ზამთარშიც გაზაფხულია. დღევანდელი დღეა პოეზიის და მუსიკის დღე. არ შეიძლება სხვანაირად მოეფერო ზესტაფონობას და სხვათა შორის ვიცი რომ მერია აქ მოსული და მინდა ერთი რამე უთხრა. მე ისე კარგად გამოვალ დღეს, რომ შემდეგ ზესტაფონობაზე თბილისში მაინც არც ერთი არაა თბილისელი თბილისის საპატიო მოქალაქე და იფიქრეთ ჩემ ზესტაფონის საპატიო მოქალაქეობაზე. რა იცი, თითქოს ზესტაფონს უფრო გამოვაგდე. ყველა დაუბრუნებლად არაფერი გააკეთა და რა იცი რა ხდება. სველდები სიჩუმით, გავდივარ ქუჩაში. სიმშვიდის საუფლოდ თავდები მჭირდება, ვიღაცა დღიურებს ისე ყრის ურნაში თითქოს ის დღეები, არაფრად სჭირდება, იცოდეს, ახსოვდეს, რას გრძნობდა მაშინაც, როცა თელ სამყაროს ათოვდა, აწვიმდა, თვითონ კი ბედნიერს, ან თუნდაც უბედურს, თაბრურო ეხბოდა ათასგზის, უკვე თუ გარდასულ დღეებზე იდარდოს, არ იცის, მაინც ხომ ვერაფერს ვერ შეცვლის ამითი, მაგრამ ის დროება გონებას გიბრუებს, არხივს დავიწყებად თავს, ვერ მოიტყუებ, გიყვარს და ასეთი იყავი მაშინაც სამჯერც რო უარყო, ტყუდები საშინლად, სველდები სიჩუმით, გავდივარ ქუჩაში, სიმშვიდის საუფლოდ, თავდები მჭირდება, დღიურებს, ნუ ჩაყრი ნაგვიან ურნაში, ოდესმე რამეში მაინც დაგჭირდება.
ძალიან მიყვარხარ. დაგთმე. იმიტომ რომ ვიცი გიყვარ ვარ. დაგთმე. იმიტომ რომ ყველგან მეძებდე და სადაც ახალ გახდე ყოველთვის სხვასთან შეხვედრა დაკარგო სხივი და ჩემთან ყოფნის ყოველი წამი დათვალო მისხრით. დაგთმე. იმიტომ რომ ჩემს ოთახს ავსებ და როცა ძილი თავისთან მიწევ შენ მირაში ჩამომჯდარი თავსასთუმათან მიკოცნი თითებს. დაგთმე. იმიტომ რომ ასე ძალიან ერთმანეთს გავართ ის კი არა და ეგ თეთრი კანი წითური თმები დაპირის წყობა ერთმანეთისგან ასე შორს მყოფენ და მაინც ნდობა ყველა მზერაში სიმართლე და კოცნის წყურვილი გზებით ცალ-ცალკე ერთმანეთით გადაბურვილი. დაგთმე. შეთვის რომ ყველა წამი მონატრების წამად მეკცია რომ სრემლის სისხლად გარდაქმნილი აქ დაგექცია რომ შენს ფიქრებშიც არ იყო სხვასთან რომ ჩემთან ყოფნის ყველა წამი ჩახჩეს კადრება და სულ ფიქრობდე სხვა არავინ შემიყვარდება. დავთმე. ჩემი უფლებო სიყვარულით ხო მაპატიო უცნაური ჩემი სიკიკე ხო ამ წერილის ადრესატი არის ცოდვები დღეს ნაცრად ვაქცევ ნიღბებივით ახლული იმიჯებს ფიქრებში მაინც შენ სუნთქვასთან გადმოვცოცდები მერე სიზმრებში ერთად ვნახავთ შავ-თეთრ სამყაროს და დავიწყებით 1000 ისევ თავიდან ღამეს მოუნდა წლების მტვერი შემომაყაროს და საჭორაოდ უკარება მზესთან წავიდა დაწუნული ნაწერების ქაოსი მეფობს ზოგი დავხიე ზოგი ალბათ მაინც გადარჩა მეგონა ღამეს არავისთვის გავტეხდი ერთდროს იმ ძველ ვენებში ერთი წვეთი სიცხლიც არ დარჩა რა სიბნელია სანთელს ვანთებ აუ ვინახარ შენი პორტრეტი ავაკარი დაურთხის სარკეს უცებ მომიდა წავაწერო კედელს მიყვარხარ შავმოხვეული უჯრაოჯა დავეძებ მარკეს იქნება გესმის მე რომ წერ და გეძახი ჩემო რამ დაგაძინა თუ ეს ღამეს არის თვალია გარზე კაკუნი ფეხში შვერი გარბი ვარ შემო ჩვენი დამტევი galaktikis მთელი თაღია შენ შემოდიხარ ჰარგელოდი ოდნავ ბრუნდები ძირს მოფენილი ნაწერებიც ვეღარ დავხიე ბოლოს ტრიქონსაც მივაწერ და დაგიბრუნდები მე ეს ბოდვები სროსავით შემოგახვიე გავარ ხარში ვიოლინოს ხმების შორი მატყუებდა სულისკივის ვერთდება ვიოლინო მარტო უკრავს მარტო მგონი გიჟი ხარო მომაძახეს უმეცრებმა მოვისპერავს ჩემი ცრემლი დავასველებ ვიოლინო მეფერება თითქოს ხემი და ვინც უკრავს კიდევ ერთხელ გავახსენებ იმ თითების წყობაში იმყოფები ვინც აჟღერებს ვიოლინოს ისე თითქოს ფიქშიც იწვევს სიყვარულის აგონიას ერთი ღამე მისახსოვროს გულში მყვილი გაიგონოს არ მგონია ხან სივრცეში იკარგება მინამული ხანაც ამთებს მებიანი ცეცხლის კოცონს მახსენდება დაკარგული სიყვარული სველითმები ბიჭმა უნდა დამიკოცნოს გრძელ თითებში მოაქციოს ჩემი სახე ისიგებოს რაც არასდროს არ ქონია დეიცოდეს რომ სიცოცხლის ბოლო წამებს ვნების ერთი გიჟი ღამე გახოლია ქარში ისმის ვიოლინოს ხმების შორი დღეს რექვიემს დირიჟორობს ბიჭი გონი გაგიშდა გაცოფდა ქარი ქარაშოდი მუხლებზე დაისვა ქალწული ალუჩა სადაღარ ათრია ქარი საღამომდე მერე საცოდავი აიგდო აბუჩად ჩუმა ჩურჩულებდნენ ბაღში ჭორიკნები მასკი დამსხრეული სკიოდა ფიქრები აუ გაიხარა ქარიშხლის ნაყოფმა და ტანზი ასყდება ალუჩას კვირტები Tell me that you're
ახალგაზრდობის ცენტრის დირექტორი ქაბატონი მარინა მარჯანიშვილი. მარინა, შემოგევლე, სათხარ მე აქედან ვერხდება და აი, ჩემი მარინა მარჯანიშვილი, თორნიკეს მივესალმები აქედან, თორნიკე მარჯანიშვილი და შენს ლამაზ ოჯახს. და აგრეთვე ყველაზე საინტერესო ადამიანი, რომელსაც ვეხვეწები, რომ შავი გაიხადოს, მაგრამ არ იხდის, არაჩვეულებრივი სიმღერების ავტორი ნანა იამანიძე. რატომღაც ნანიკო თავისი სიმღერების ლექსების ავტორად მეამირჩია. კი არ ვიცი რატომ, მაგრამ ნანიკო ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ახლა კი შენი დრო მოვიდა. Amdeba uetra datveba itsode fins minda shemiradeba zavitreba la pers ratsirota vida შეხვედრის პირველ წამიდა სიმღერით გადღირა მინდა დრო როგორ გავიდა უშენო მარტო ფარცის უშენო ფიქრებში წრის ვიცი რომ შევხვდები მაგრამ რა ვქნა ვერ ხვდები სიყვარულად ანთია აპრილის ფერები დავიწყებ ყველაფერს რაც იყო თავიდან ეს ყველაირად გავანათებს სამყაროს ეს ყველაფერის ნაბირით იწება მე მინდა დავლებ სიხარულით ვახარო მაშობა სულ ჩემთან იქნება ცხელში დაიკარგა სპილები მომიხარობს რომ ამღერ დაკარია სანაპიროს ფეხში შველი მიყვები და მიხარია დღეს უმღერებს ისოვებს და თამიებს სიმღერა ისე მომიყურებს მე ნაცადი დავებია რომ მართოს ძვირფასო ზესტაფონელება რაც იმერეთში ვარ სულ მესმის ქართული სუფრა სავსე უნდა იყოს ვერცად ვერ ნახავთ ისეთ სავსე სუფრას რასაც იმერეთში ადამიანის გული სავსე უნდა იყოს ესეც იმერეთში გვესმის და დარბაზით სავსე მოვიარე თითქმის ნახევარი საქართველო აი ასეთ რამეს მე არსად არ შევხედე მაგრები ხარ ძალიან მაგრები
ჩემნანას შემოვევლე სასწაული დაატარიალა რამდენი ადამიანი გვაგვახარა მოვცა საშუალება მოგსიყვარულებოდით მოგფერებოდით ჩემ ახლობლებს შევხვედროდი აგერ ჩემს ფიცვერს ხნაჭამ ძმას დას არ უწოდებმა ჩემს მარინა მარჯანიშვილს შევხვდი მე სალზე მტკივნეულ თემაზე უნდა წავიკითხო ეს ლექსი ფერეიტნელი ბიჭი რომელიც ჩამოსულიყო თბილისში რომ ეცხოვრა აქ გაბრუნდა უკან როცა კითხეს რატო წამოხვედი უკანო მან უპასუხა მირჩევნია სპარსეთში მერქვას გურჯი ვიდრე საქართველოში თათარი შენი თავი მე დღეს ძმად არ მახლავს ეს რა მითხარ წკრები პასუხს ვითხოვ მე ისეთი შეგრძნება მაქვს ახლა ფეხქვეშ მიწა გამიღბოდეს თითქოს შავი მერცხლის დარცალაზნის პირას ვიდარდებდა ცისკარს გავხსნი ფართოდ ზეზე უფრო ცხუნვარე ვარ ხშირად დამთვარეზე ელვარე და საფნო ავი სიტყვა არც ხორცს არგებს არც სულს ნაძრახ ყოფას ახსასრული მიჯობს ვაჟო ნუ ხარ შეურაცხყოფ წარსულს ვაჟო ნუ ხარ შეურაცხყოფ ლიბოს დროქეიბურს ბოძალს ერთად მახლის შეხარ ჩემი ჯავარი და ჯილა საწაუხვალ ცხელი სიცხლის სახილს საწაუხვალ შენჯისა და ჯილა და არახა მე რა ვუთხრა გულს ჩემი ამოცანა ხარ ისევ შენ დამსურს უშენოდ რო ვატარებ ყველა ღამემძულს ვერაფერი გავუგე ამ ჩემს სიყვარულს
ხამე ექსულერთი არა სიმღერე ბოლომდე იმღერე განშორებისას კიდევ ერთხელ იმღერე რამე თუნდაც უერავალზე ნამდვილი რო ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად და თან დახვება სიყვარული მას როგორც ნამქერი იმღერე რამე იმღერე რამე ისევ იმღერე ჩუმად გუშიად იმღერია თორე მამღამეს გაზამხულის ვარია ხამე მე შემოდგომისევ და შემომერია იმღერე რამე თუნდაც უერავალზე ნამდვილი რომ თუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად და თან დახვება სიყვარული მას როგორც ნამქერი იმღერე რამე თუნდაც უერავალზე ნამდვილი რომ ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად და თან დახვება სიყვარული მას როგორც ნამქერი იმღერე რამე შენი გულის კერა მესტრის ნახიავე შეტანე ვიცი რაზე ჩუჩუნებენ შენი თბილი სახლები კარგია შენი ძველი ქუჩები და შენი ებერბადები მოდი შენი ზედილა მასიხა ათვალსა ენახვები შემოთბილის სამაქო კარგია შემოდამაციდარა შენი ხარე ოვლა ოზავი კარგია ესუ არა მიდარა ალაგალამება შემოთბილის სამაქო შემოდამაციდარა შენი ხარე ოვლა ესუ არა მიდარა ვიცი როგორ გაჩნდი ქვეყნა კარგად ვიცი რა კაცებს შეგილია მოვიდნენ მოგონეთ მერე და ისიც ვიცი ჯვარზე გაგუს რომ ადაგიჩია შილდა შეხან სიმღერს ლოცვას თამარი დაკია შენთვის ოსმოს ყველა ვიცი შენი გამოსტილია ამა გოგონები და ყველა შემოთბილის სამაქო კარგია შემოდამაციდარა კარგია შენი ხარე ოვლა ესუ არა მიდარა შემოთბილის სამაქო შემოდამაციდარა შენი ხარე ოვლა ესუ არა მიდარა Been around the world, seen many places. Embracing many stages, seen many faces. The glissy is the deal, throwing down aces. ძალიან კარგი ჩაობა პრეზიდენტ ძალიან კარგი ჩაობა I could get down in poetry and აბა ვინც ედვარდ და ვინც ვივა ყველავერთა ისამდები ყველა ჟერია შემოთბილის სამაქო მაგია spread the love. შემოდამაციდარა Don't stop, don't შენი ხარე
მე მესიამონა. აბა აშით გაგოგონეთ, თქვენ თუ მესიამონათ, ა? რაც მიმღერია შენია მხოლოდ შენია და რაც დრო გადის შენი თვალები უფრო მეტად მომნადრებია მე შენ სიყვარულს ვერასდროს დავთმობ რადგან ჩემთვის ყველაფერია ჩემი ცხოვრება მინდა იცოდე უშენოდ არაფერია გულის კარი გახე სიყვარულით აგახსე ნახე ისევ ამღამეს თვარე ჩვენთვის ანახებს გულის კარი გახე სიყვარულით აგახსე ისევ ამღამეს თვარე ჩვენთვის ანახეს ყველა ნათრადა ყველა ოცნება შენია მხოლოდ შენია და რაც დრო გადის მით უფრო მეტად შემყარები ხარ მე ამ სიყვარულს გულით ვადარებ რადგან ჩემთვის ყველაფერია თელ ჩემს სიცოცხლეს შენ განაცვალებ ეს გული მხოლოდ შენია დრო მოვიდა რომ თქვა ის ბოლო სიტყვა რაც აუცილებლად მინდა რომ თქვა მადლობა რა თქმა უნდა კულტურის სამინისტროს იმიტომ რომ მოგცა საშუალება თქვენ შევხედოთ და კიდევ ერთი რამ მე ვიცი ვინ არის თქვენი მერი გავა დრო გავა წლები ჩვენ აღარ ვიქნებით ჩვენი შვილები თქვენი შვილები ივლიან და არავინ არ იკითხავს ვინ რომელ პარტიას ეკუთვნის ყველა იტყვის რომ ეს კაცის შვილი იყო კაცის რომელმაც თავისი კვალი დატოვა ცხოვრებაში და მე ზუსტად ვიცი რომ ზესტაფოს ასეთი მერი ჰყავს ზუსტად ვიცი რომ ბატონი ვასილ მელესიანი ის კაცია რომელიც თავისი ქალაქის სიყვარულს ატარებს და მე მინდა მოვიწვიო სცენარზე მე არ ვიხვალ შეიძლება მასზე უკეთესი მერი იყოს აუცილებლად ბატონი ვახტანგ ღამბაშიძე მაგრამ ფაქტი ის არის რომ ყოველთვის ჯობია ვიცოდეთ ის რაც უკვე არის მოგლეთ მოგესალმები ყველას მივესალმები უპირველეს ყოვლისა მონაწილეებს აღურებლებს დიდი სიყვარული და პატივისცემა ჩემგან თვითეულ თქვენგანს მართლაც ლამაზი და საინტერესო საღამო იყო ვფიქრობ რომ საღამო შედგა კულტურის სამინისტროს მადლობა რომ ასეთი საღამო ვაჩუქა ზესტაფონებს და რა ვიცი ჩვენ გუშინაც თქვი სავსე იყო გუშინაც ეს ამფითეატრი და როდესაც ჩვენ ამ ამფითეატრის მშენებლობის იდეა გაგვიჩნდა და ვაშენებდით ფიქრობდით რომ ეს იქნებოდა ზესტაფონების ახალგაზრდების თუ ძველგაზრდების არა აქვს ამას მნიშვნელობა შეკრების ადგილი და მე ვფიქრობ რომ ამართლებს თავის ფუნქციას და ძალიან საინტერესო საღამოები იმართება არ ვიტყვი რომ ეს ყოველდღე ხდება მაგრამ სისტემატიურად არის შევსილი ამფითეატრი და ძალიან მახარებს რაც შეეხება ხალბატონმა ბრძანა უკეთესი მერი ეყოლებაო და ამაში 100% თუ არ დარწმუნებული ღმერთმა მერი ეყოლება როგორ გეკადრებათ თქვენ ხართ კარგი მაგრამ ის როგორ იქნება ჯერ არ ვიცით მეთქი მე არა მე მინდა ვთქვა რომ
ეს თქვენი აზრია და არა ჩვენი. ყველა შემდეგი უნდა ჯობდეს სარსულს და უფრო მეტი საქმე უნდა აკეთოს. ამისი საშუალებებიც არის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესეც იქნება რა. მე ვახტანგ სხვა შეცვლის და ის სხვა კიდევ უფრო მეტ საქმეს გააკეთებს, მით უმეტეს წინა მერისგან ხდება რაღაცა ნაკეთები ისეთი, რომელსაც მიყვები მე და იოლად აშენებ უფრო შესაძლებელი საქმეს იოლად აკეთებ. ასე რომ წარმატებები ყველას წარმატებები მათ შორის თქვენ გაიხარეთ. ახლა კი მინდა აი ზესტაფონის საპატიო მოქალაქე ქაბატონი თვარი და ყიფიანი მოვიწვიოს სცენაზე, რომელსაც აქვს სიურპრიზი, როგორც მე ვიცი. ანუ მამი და თვარი და არა ისე გამოიყურება, რომ მამიდას ვერ აკადრებ. ძალიან გავყარდა. მე უბედნიერესი ქალი ვარ იმაში, რომ დავიბადე იმერეთის პატარა კოპწია ლამას ქალაქში, ზესტაფონში. აქ გავატარე ჩემი ბავშვობა, ჩემი ახალგაზრდობა, გარკვეული წლები რაღაცა დავამახსოვრე ალბათ ცოტა ზესტაფონს. ჩემი ცხოვრებაც დაუკავშირე ზირჯო ნამდვილ ზესტაფონს, ჩემს მეუღლეს ჯამბოლი ამილახოს, რომელსაც ზესტაფონი ძალიან კარგად იცნობდა. მოკლედ მიყვარხარ ჩემო საყვარლებო, რაც უფრო მეტად შევდივარ ასაკში, უფრო მეტად მიყვარს სულ ყველაფერი ამ ზესტაფონის მოგონებებში ვარ და მით უმეტეს ახლა ჩემო ძმისშვილმა ისეთ რაღაცაში ჩამრთო, რომ სულ ჩემი მოგონებების კორიანტერში ვარ. თემა საქართველოს ვიცით ზესტაფონის პეწენიკობა და ყველა ისტორია. მამიდა მთელი საქართველოს მამიდა ვარ. ამდეხას იძახოდნენ თამთა და მამიდები, მაგრამ ახლა იძახიან ეს მამიდას გოგოაო თამთას არ ამობენ. ნუ რა ვქნა, მე ბედნიერი ვარ იმაშიდაც, რომ ამ ჩემ პატარა კოპწია ქალაქის საპატიო მოქალაქის წოდება მომანიჭა ჩემო უსაყვარლესმა ადამიანმა, ქალაქმა და ეს ყველაფერი ის არის, რომ არ დაგავიწყდათ. ცოტათი მაინც რაღაცა ჩემი 8 წლის საქართველოს ზესტაფონში და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამის, რომ შაშალტი მომანიჭეს ზესტაფონის საპატიო წოდება. ზუსტად მაშინ შემომთავაზა აი ესეთი ძალიან კარგი იდეა ბატონმა ვასობრომ, მოგეხსენებათ, რომ მე ვქარგავ და მითხრა, რომ რა მოხდება, რომ ზესტაფონის ქალაქ ზესტაფონის გერბი რომ დაგვიქარგო და ეს ისე გამეხარდა, იმხელა სიხარული იყო ჩემთვის, რომ აი ეს საპატივცემულო რაღაც შემომთავაზა ბატონმა ვასობრომ, სიხარულით ავიტაცე, რა თქმა უნდა, მაგრამ შარშან რომ უნდა ჩამომეტანა რაღაც შემთხვევით ვერ გაკეთდა შარშანდელი წელიწადი და წელს დავადი როგორც იქნა საშუალო ეს ბატონი უნდა გადავიდე, იმიტომ რომ ბატონი რატომ შეიძლება
მადლობა ხაბატონ თვალიდან. მოკლედ მართლა ისეთნაირად მოხდა, რომ ისე სიტყვის მასალა კვირო იტყვია. და თვარი და ისე მიიღო, რომ მოკლედ განცდებში შევიდა ამის გამო და წინა იმაზე ცდელობა იქ რაღაცა გადმომჭიმა ვიყავს დამხმარე ვიღაცა და ვერ გადაჭიმა კარგად მოკლედ და ჩამოვიდა ემით და მეუხარი კაცო მაგაზე ნერვიულობ არ გადამრიო რას ლაპარაკობ ვაწყნარებ მაგრამ აი მაინც არ მოუსვენია და ჩამოვიდა საჭიროა უღრმესი მადლობა ესე იგი დაიმსახურე ათჯერ უფრო ძვირ ბატონო ვასი ეს თქვენი დიდი დამსახურებაა მე მინდა გოგონებმა ხაბატონ მარინას და ხაბატონ ნანას ვთხოვთ გადასცენ ეს ყვავილები და მე ვთხოვ ჩვენი პროექტის მენეჯერ ჩვენი პროექტის პროდიუსერს ხაბატონ თათია მეტრევას და მე მინდა თათიას გადავცე ნანიკო მარინა მომზადეთ გოგონები ყვავილებს გადავცენ საქართველოში ყველაფერი მრავალჟამიერით იწყება და მრავალჟამიერით სრულდება. მე მინდა არაჩვეულებრივ ბიჭებს თხოვო დღევანდელი საღამო ასე ლამაზად დაამთავროთ. დიდი მადლობა ბატონო ვასილ ყველაფერთვის. მადლობა რომ არსებობთ ამ ქალაქისთვის. საღამო შედგა, არ ვიცი, გაჯერებული სიყვარულით, სითბოთი და სხვანაირად ვერც წარმომედგინა ზესტაფონი, პირველად ვარ ზესტაფონში, გაოცებული ვარ თქვენი სტუმართმოყვარეობით, მაყურებლის ესეთი ერთიანობით, თბილი დამოკიდებულებით და მე მგონი ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ. მე პირველ რიგში მონაწილეებმაც და ალბათ დავწრე საზოგადოებმაც უღრმესი მადლობა ყველა ადამიანს ვინც ამ პროექტში იყო ჩართული პირველ რიგში ქალბატონ ნანა ცინცაძეს თათია მეტრევას მადლობა კულტურის სამინისტროს რათა გვაძლევს საშუალებას ყველა რაიონში ყველა სოფელში ყველა რეგიონში ჩავიდეთ და მოვეფეროთ ვართ ზესტაფონში ესე იგი გადავსებული იყო აქაურობა იყო სრული ანშლაგი ვართ ძალიან ბედნიერები აბსოლუტურად ყველა მე პირადად ძალიან აღფრთოვანებული ვარ იყო უამრავი აპლოდისმენტი 20 ხევნა ჩახუდება და ასე შემდეგ და ჩემ ნანიკოს უსურვებ რომ ასეთი პროექტები ნანა ცინცაძეზეა საუბარი ასეთი პროექტები უამრავი და უამრავი ეკეთებინოს და არ გაჩნდეს ასე დასრულდა დღევანდელი შესანიშნავი საღამო ზესტაფონში ძალიან ბედნიერი ვარ არაჩვეულებრივი საღამო გამოვიდა უამრავი ხალხი იყო ძალიან ბევრი ესწრებოდა ყველანი გასიამოვნებით და ჩვენც აი ძალიან მოვეფერეთ ჩვენი სიმღერებით, ლექსებით და სულ ასეთი ბევრი შესანიშნავი საღამოები გქონდა საწარმოებში. მე
პირადად პირველად ვარ ზესტაფონში და მოხიბლული ვარ აი ამ გემოვნებიანი მსმენელით. აი ამ ხალხით, ვინც სუპერაჭედილი იყო ეს დარბაზი და როგორ დარბაზი კი არა, აი სივრცე სრული იყო შევსებული ხალხით და აი ესეთი ინტერესი პოეზიის, მუსიკის, სიმღერის არის აი გაღვთოვანებული ვარ, ემოციებით დატვირთული ვარ. მადლობა ქალბატონ ნანა ცინცაძეს ამ პროექტისთვის. მადლობა თითოეულ ამ საზოგადოების წევრს, რომლებიც მოვიდნენ და გაგვაფასეს და მოგვისმინეს. მადლობა თქვენ ყველაფერს. ეს იყო მორიგი კონცერტი ქალაქ ზესტაფონში და იყო მართლა საოცარი კონცერტი, იმიტომ რომ იყო საოცარი პუბლიკა და მართლა სავსები ვარ აქედან დიდი მადლობა ზესტაფონს ამისთვის. იმერეთი მაინც სხვა სიტყვა და განსხვავებულია ჩემთვის მით უმეტეს მე სულ რამოდენმე სოფელში აქედან სოფელ ობჩაში გავატარებ მთელი ბავშვობა. ამიტომ ჩემთვის ნაცნობია სადაც ვიმყოფებ. ზესტაფონი ეს ზესტაფონ ქალაქობა ეს იყო საოცარი საღამო, აქ იყო უამრავი ხალხი. არ ვიცი ალბათ რომ მინახავს ეს სტივანდერის კონცერტზე და თქვა ბიძებზე რომ მიდიოდნენ, დაახლოებით ეს სიტუაცია იყო. ეს არის ჩვენი მხრიდან უდესი პასუხისმგებლობა, უდესი სიყვარული. მადლობა კულტურის სამინისტროს, მადლობა ქალაქის მერს, მაია ხოდერიძეს, რომელიც კულტურას განაგებს. არ ვიცი ეს ასეთ საღამოები მართლა უნდა ტარდებოდეს საქართველოში და არაერთი, იმიტომ რომ პოეზია და მუსიკა ეს ყველაფერია ჩვენი ერისთვის. რა ასამბლე ყავთ ზესტაფონი და რა მომღერლები ყავთ და საერთოდ რა კარგები არიან. მადლობა ზესტაფონლებო, მადლობა ამ მიღებისთვის, მადლობა ამ საღამოსთვის, მადლობა თქვენი ტაშისთვის და თქვენი სიყვარულისთვის. ვერ უმალავ ემოციებს. მიყვარხართ.